დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია ალიანსი ოქროს საწმისის მორიგი საქველმოქმედო აქცია გაიმართა. ორგანიზაციის წევრები თვითმმართველი ქალაქ ფოთის ნომერ 1 კოლომდელ სამუზრდელო დაწესებულებას ესტუმრნენ და მათ სხვადასხვა სახის საყოფა ცხოვრება ნივთები გადასცეს. ბაღის აღსაზრდელებმა საჩუქრად სათამაშოები და ტკბილეული მიიღეს. აქცია ბიზნესმენ ნოდარ კორსანტიას ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. საქველმოქმედო აქციის ფარგლებში დღეს ასევე ალიანსი ოქროს საწმისის წევრებმა ჯავან შირგაძეს ეტლი გადასცეს. ჩვენი საქველმოქმედო აქციები გრძელდება. დღეს ჩვენ მოვინახულეთ ერთ-ერთი ბაღი. მე მინდა ყველა პატარას უსურვო ბედნიერი და ლაღი ბავშვობა და ბევრი სათამაშოები. ღმერთმა გაამრავლოს ასეთი კეთილი, ასეთი გულუხვი ადამიანები და ასეთი დახმარება გაეწიოთ ყველა სამზდელო დაწესებულებებისათვის. დღეს გაგვახარა ჩვენი პატარების, ჩვენი აღმზდელებიც. ეს ყოფილიყოს არაერთჯერ, არამედ მრავალჯერ. Так и до вели თქვენგან ძალიან ბევრ დახმარებას. დიდი მადლობელი ვარ, რომ ასეთი საჩუქარი გამიკეთეთ мама ჩემთვის და მაგი უკვე ერთი წელი არ დადის. არასამთავრობო ორგანიზაცია ალიანსი ოქროსაწმისი მსგავსი საქველმოქმედო აქციების გამართვას მომავალშიც გეგმავს.